მე მინდა მივესალმო ლევან ვასაძეს ბიზნესმენს. Მე დიდ მადლობას გადაგიხდით პირველ რიგში თქვენ რომ იღებთ მონაწილეობას გადაცემაში და ბატონო ლევან მადლობა თქვენ იმისთვის რომ დაგთანხმდით. ყოველთვის საინტერესო რესპონდენტი ბრძანდებით და ცხადია ამ თემაზე განსაკუთრებულად ვაინტერესებს რას ითქვით დღევანდელ ეთერში. Როგორი იყო თქვენი რეაქცია როდესაც გუშინდელი საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შესახებ შეიტყვით? Инга, сагаумшвиди, мадлоб сром дампартижет. Мадлоба ткен монацилеобис. Чеми азрит, эс арис катастрофа. Да, эс арис исетиве сашинерли та коэрнис дамгупвели гадацветилеба ჩვენი საკონსტიტუციო სასამართლოს ხრიდან, როგორიც იყო ჩვენი პარლამენტის მიერ антидискриминаციული კანონის მიღება, რაც საბჭოთა კავშირი დაიშალა, მე ძნელად თუ გავიხსენებ ქვეყნისათვის ასეთ მავნებელ, ასეთ ცინიკურ, ასეთ ანტი სახელმწიფოებრივ ქმედებას. ეს გახლავთ ჩემი შეფასება. Ბატონო ლევან, მაგრამ აი იქნებ უფრო განგვიმარტოთ, როდესაც ამბობთ, რომ ეს არის დამღუპელი და გეკითხებით, რატომ თქვენამდე, რეკლამამდე ეკა ბესელია საუბრობდა სახელისუფლებო გუნდის ერთ-ერთი ლიდერი, ის არის იურიდიული კომიტეტის ხელმძღვანელი და მან თქვა ხაზგასმით, რომ არავის არ უნდა აერიოს და არ უნდა მისცეს ვინმე არასწორი ინტერპრეტაცია, იმიტომ რომ აქ არ არის საუბარი აბსოლუტურ დაშვებაზე. იქნებ უფრო ვრცლად განმიმარტოთ, რატომ მიგაჩნიათ, რომ ეს გადაწყვეტილება, რომელზეც შემდეგ ჩვენთან სტუდიაში დისკუსია გვექნება, არის დამღუპველი? თუ კი ეს არ ნიშნავს აბსოლუტურ დაშვებას, თუ კი ესა რაღაც ერთგვარი გამიჯნა დაუშვათ საკუთარ თავსა და მესამე პირს შორის? ეს ნიშნავს, რომ გუშინდელი გადაწყვეტილების მიღების შემდეგ ნებისმიერ ჩვენ შვილს, ვისაც უნდა რომ მშობლებს გაეურჩოს, აუშალოს ნერვები, დააზიანოს თავისი თავი, დააზიანოს ის კოდექსი, რომელშიც მას ზდიან მშობლები, შეუძლია უთხრას თავის მშობლებს, რომ რა გინდა შენ, მე ვეწევი მარიხუანას, ეს კანონით დაშვებულია. ეს ნიშნავს, რომ ამ ჩვენს კულტურა, განათლება, ინტელექტ დაცემულ ერში გამოთაყვანება კიდევ უფრო მძაფრ ფორმებს მიიღებს. ეს ნიშნავს, რომ გარკვეული პროცენტი, სხვადასხვა შეფასებები არსებობს ამისა, ვინც მოწევს მარიხუანას, აუცილებლად გასინჯავს მძიმე ნარკოტიკსაც, ეს არის სამედიცინო ფაქტი. ეს ნიშნავს, რომ გაიზრდება და ეს დამტკიცებული არის EMC, DDA-ის, ევროპული სააგენტოს, ევროკავშირის ნარკოტიკების კონტროლის სააგენტოს მიერ ცალსახად ეს მონაცემები დევს საჯარო მიწვდომისთვის, საჯარო წვდომისთვის. გაიზრდება ნარკოტიკების მოხმარება ქვეყანაში კიდევ უფრო ვიდრე გვაქვს, გაიზრდება ამასთან დაკავშირებული ინფექციური დაავადებები და კიდევ უფრო გაიზრდება ნარკო ვაჭრობის ინდუსტრია და მაფია. კანონი არის აბსოლუტური მარაზმი, იმიტომ რომ შედის თავის თავთან წინააღმდეგობაში. ჯერ ერთი გამაგებინეთ, რას ნიშნავს, რომ საკუთარი თავის განვითარებას უწყობს ხელს მარიხუანას მოწევა. ეს არის საკუთარი თავის, საკუთარი ჯანმრთელობის დანგრევა და რას ნიშნავს, რომ ესე იგი, ეს არის ჩვენი დემოკრატიული მიმართულებით სვლა. ეს არის ამ ჩვენს მთელს მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე განარკომანებული ერის კიდევ უფრო მეტი ნარკომანიზაცია. მე განცვიფრებული ვარ, მე ვიცით ინგა, მიყვარს ფაქტებით და ასე ვთქვათ მშრალად საუბარი, მაგრამ არის ხოლმე შემთხვევები, აი გახსოვთ, როდესაც უცხოელებზე მიწის გაყიდვის კანონზე ჰქონდა ჩვენ დებატები, როდესაც антидискриминаციულ კანონზე ჰქონდა დებატები. საკმაოდ წავე დებატებიც ჰქონდა მე და თქვენ პირადად ამ თემებზე. არის შემთხვევები, როდესაც ჩემი აზრით სრულიად მიუღებელი არის ადამიანის მხრიდან რაღაც ხელოვნური რობოტივით ლაპარაკი და
უსულგულო ქმედება. Ამ შემთხვევაში მე ვაძლევ ცალსახა შეფასებას, რომ ყველა ის ადამიანი, ყველა ის მოსამართლე, ყველა ის პოლიტიკოსი, ვინც ამ კანონს დაუჭირა მხარე, არის ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ერის მტერი და მოღალატე. მე პირადად თქვენს ეთერში თუ არ მეშლება თუ რამოდენიმე წლის წინ ნათქვამი მაქვს პირადად ბიძინა ივანიშვილზე, რომ მას ორი ძეგლი ეკუთვნოდა იმისთვის, თუ ნინო ჟიჟილაშვილთან იყო ეს ჩემი განცხადება, არ მახსოვს ახლა, რამდენიმე წლის წინ იყო, რომ მას ორი ძეგლი ეკუთვნოდა, ერთი მიშა სააკაშვილის ქვეყნისაგან მოშორებისთვის და მეორე იმ უამრავი ქველმოქმედებისთვის, რაც მან გაიღო ქვეყნის წინაშე, და ამ განცხადებას მე ეხლაც გიდასტურებთ. მაგრამ გუშინდელი საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების მერე მე მიმაცნია, რომ რაც მალე ჩამოშორდება ბიძინა ივანიშვილს ქვეყნის მართვის პასუხისმგებლობა და რაც მალე ჩამოშორდება ქართულ ოცნებას საქართველოს მართვის პასუხისმგებლობა, მით უკეთესი იქნება პირადად ბიძინა ივანიშვილისთვისაც და ქართული ოცნებისთვისაც და ჩვენი ქვეყნისთვის. ბატონ ლევან, ეს პოლიტიკური განცხადება ასე შემიძლია გავიგო ეხლა თქვენ რაც ბრძანეთ, ანუ საბოლოოდ გუშინდელი გადაწყვეტილების შემდეგ გადაწყვეტეთ, რომ ეს გეთქვათ მაგალითად იგივე ბიძინა ივანიშვილზე? იმიტომ რომ თქვენგან ნათქვამი ყოველთვის, თქვენ ყოველთვის ამბობდით, რომ ემიჯნებოდით პოლიტიკურ განცხადებებს, სულ ცდილობდით ყველა ინტერვიუში, რომ გეთქვათ, რომ არანაირი პოლიტიკური ინტერესი თქვენ არ კონდათ, მაგრამ აი ამ განცხადების კვალ და კვალ შემიძლია მე მაგალითად ვიფიქრო, რომ თქვენ თავად შეიძლება ჩაერთოთ ივანიშვილის ან ქართული ოცნების წინააღმდეგ პოლიტიკურ ბრძოლაში, რადგან ბრძანებთ, რომ დროულად უნდა ჩამოშორდნენ მართვას. არა, რა თქმა უნდა, ეს არ არის პოლიტიკური განცხადება, ეს არის ჩვენი ქვეყნის რიგითი მოქალაქის განცხადება, რომელსაც ისევე უყვარს თავისი სამშობლო, როგორც ბევრ ჩვენთაგანს. ეს არის ჩემი შეფასება და მე ყოველთვის ვიყავი სიმართლის სამსახურში, ისე და ვარ და ვიქნები, ისე როგორც მე მესმის ის. არასოდეს არ დავრიდები ვარ იმ შემთხვევებში, როდესაც ესა თუ ის საკანონმდებლო ან პოლიტიკური გადაწყვეტილება ავნებდა ჩემი აზრით ჩემს ქვეყანას, მის მოსახლეობას, მის ტრადიციას, მის კულტურას. არასოდეს არ დავრიდები ვარ ჩემს უახლოეს მეგობრებთანაც კი დაპირისპირებას. ამის გამო თქვენ ეს ძალიან კარგად იცით. მაგალითად, როდესაც ჩემი შვილის ნათლია და ბავშვობის მეგობარი საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი დაუპირისპირდა ბიძინას, მე ჩავთვალე, რომ ეს არ იყო მისი მხრიდან სწორი საქციელი, იმიტომ რომ სწორედ ბიძინამ შექმნა გიორგი პოლიტიკაში და გიორგი მას ჩემგან იცოდა. მაგრამ ამავე დროს გიორგისაც, ისევე როგორც ბიძინას, ისევე როგორც ყველა სხვას, ვინც მხარი დაუჭირა ანტიდისკრიმინაციულ კანონს, თვალის დაუხამხამებლად დაუპირისპირდი, იმიტომ რომ მიმაჩნდა და მიმაჩნია იგი ჩვენი ქვეყნისათვის დამღუპველ კანონად. ამიტომ აქ არაფერი პირადი ჩემი მხრიდან არ არის. მე მაგალითად გიდასტურებთ, რომ ბიძინას მისი აი ორი კარგი საქმისთვის, სააკაშვილის ქვეყნიდან მოშორებისთვის და ქველმოქმედებისთვის დიდ პატივს ცემ. მე მიმაცნია, რომ ეგ კაცი უნდა იყოს ჩვენს ქვეყანაში, რა თქმა უნდა, თუ კანონს არ დაარღვევს და არ მჯერა, რომ ის ამას იზავს, უნდა იყოს დიდად დაფასებული, პატივცემული, და ის, მისი ოჯახი, მისი შთამომავლობა აი ჩემ თვალში არის სამოქალაქო ქველმოქმედის, ასე ვთქვათ, ოჯახი, და მან ეს უნდა გააგრძელოს. მას არანაირი საფრთხე ამ ქვეყანაში არ უნდა დაემუქროს, მაგრამ ჩემთვის ცხადია, ცხადი გახდა ეს, რა თქმა უნდა, ჩემში გროვდებოდა ამ წლების განმავლობაში, მარა გუშინ ქართულმა სახელმწიფომ გადაკვეთა რუბიკონი, საბოლოოდ დაადასტურა, რომ არის ქართველი ერის მტერი, და აქედან გამომდინარე მე მიმაცნია, რომ ბიძინასთვისვე უკეთესია, და მე მგონი ის
ჩემი აზრით ის ამის მომხრეც არის და რაღაც დონეზე შეიძლება თუნდაც ცნობიერ დონეზე მეჩვენება რომ ის ამისთვისაც აკეთებს ესეთ რაღაცებს რომ რაღაცნაირად ჩამოეხსნას მას ეს უმძიმესი პასუხისმგებლობა მაგრამ მე ვხედავ რომ ქვეყნის მართვა არ არის ამ კაცის საქმე და არ არის ქართული ოცნების საქმე. ამიტომ ორი აზრი არ არის, რომ ეს არის მტრული აქტი ქართული გენოფონდის ჩვენი ერის მიმართ და ყველა ვინც ამას უჭერს მხარს შევა საქართველოს ისტორიაში როგორც ქვეყნის მოღალატე. მე ბიზნეს ქვეყნის მოღალატეს ვერ დავარქმევ აი იმ ორი დიდი საქმის გამო, რაც ვახსენე, ამიტომ აი ესეთ ფორმულირებას გთავაზობთ, რომ ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება უნდა გათავისუფლებული იქნას ქვეყნის მართვის პასუხისგებლად. თქვენ ბიძინა ივანიშვილის როლს ხედავთ საკონსტიტუციო სასამართლოს გუშინდელ გადაწყვეტილებაში, პირადად ივანიშვილის როლს თუ ხედავთ და შემთხვევით არ გეკითხებით ამას, ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ მაგალითად რუსთაველზე გამართული მრავალრიცხოვანი აქციები, მაგალითად ბერა ივანიშვილის პოზიცია, ანუ ამ დეტალებში იმედია აღარ გჭირდება წასვლა, ისედაც ყველა მიცის და თქვენ ფიქრობთ, რომ ეს მისი ოჯახის გადაწყვეტილება შეიძლება დავინახოთ საკონსტიტუციო სასამართლოს გუშინდელ აი ამ გამოტანილ გადაწყვეტილებაში? ინგა, მე არავითარ შემთხვევაში არ ვიკადრებ ბიძინა ივანიშვილის ოჯახს ხელის შეხებას, როგორც მე უკვე ვთქვი, მე მას პატივს წემ, როგორც ადამიანს და მისი ოჯახი ჩემთვის არის აქედან გამომდინარე ისეთივე პატივსაცემი, როგორც ის თვითონ. ჩვენ შეგვიძლია ახლა ვისხდეთ და ვიმარჩიელოთ რა სცენარებით განვითარდა, რომელი რეჟისორის მიერ მთელი ეს მოვლენები იმ უხსენებულ ღამის კლუბში შევარდნიდან დაწყებული ქუჩის აქციებით დამთავრებული, მაგრამ ჩემი აზრით ამ შეკითხვებს არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. პირდაპირად კაცურად, ქართულად რომ ვთქვათ, მაგ კაცს აბარია ქვეყანა და მისი მართველობის დროს მოხდა ეს კატასტროფა. აქედან გამომდინარე მან ეს ან არ იცოდა, ან ვერ მოერია და ვერ გააკონტროლა, ან იცოდა და მხარს უჭერდა. ორივე შემთხვევაში ასეთი კატასტროფული გადაწყვეტილების მიღების მერე ის აღარ არის ღირსი და მას აღარ უნდა ედოს მხრებზე პასუხისგებლობა ქვეყნის მართველობისა. მე ამას ვამბობ სხვათაშორის ძალიან დიდი გულის ტკივილით, იმიტომ რომ ვიცით, რომ პირადად მე არასდროს არ გამაჩნდა და არც გამაჩნია არავითარი პოლიტიკური ამბიცია. მიმაჩნია, რომ ბიძინასგან და ქართული ოცნებისგან განსხვავებით მიხეილ სააკაშვილიდან მთელი ნაციონალური მოძრაობა, ევრონაცები იქნებიან თუ აფრონაცები, არის დასასჯელი, სამართლიანობა არის აღსადგენი და ეგ პოლიტიკური რეჟიმი აუცილებლად უნდა მიეცეს ქართული კანონის წინაშე პასუხის მგებლობაში. ის, რაც ბიძინამ არ გააკეთა, ან მე მიმაცნია, რომ არ გააკეთებინეს. მაგრამ ახლა ამას არ აქვს მნიშვნელობა, აქ უბრალოდ მინდოდა ძალიან კაფიო ხაზი გამესვა ნაცებსა და ქოცებს შორის. გასაგებია. ბიძინა ჩემთვის არის კაცი, ვინც საქართველოს მოაშორა სისხლიანი ტირანი, თუნდაც მერე მან ვერ შეძლო მისი რეჟიმის პოლიტიკური გასამართლება და არის კაცი, რომელსაც მჯერა, რომ არც ფულს პარავდა ქვეყანას სააკაშვილისგან განსხვავებით, არც ხალხს ატერორებდა და უზარმაზარი ქველმოქმედება აქვს გაწეული. 1000ჯერ მადლობა მას ამისთვის, მაგრამ გუშინ ჩემთვის დამთავრდა ეს ხალხი, როგორც ქვეყნის მართველები. ქვეყნის პრიორიტეტები არის სულ სხვაგან, ქვეყანა არის კატასტროფულ მდგომარეობაში, საჭირო არის გადაუდებელი მოქმედებები იმისთვის, რომ მკვეთრად, რადიკალურად აღიკვეთოს უკონტროლო იმიგრაცია ახლო აღმოსავლეთიდან საქართველოში. აუცილებლად უნდა გაევლოს მუსრი კაზინოებს და ბორდელებს, რაზეც მოფრინავენეს ბუზები ახლო აღმოსავლეთიდან და რადიკალური ცვლილებები არის გასატარებელი ქვეყნის პირველ რიგში იდეოლოგიური მიმართულებით, გეოპოლიტიკური მიმართულებით და რა თქმა უნდა ეკონომიკური. ბატონ ლევან, თუ დაგვთანხმდებით ძველი ინტერვიუზე ამ თემებზე, მე სიამოვნებით ასე ერთ-ერთზე ხანგრძლივ ინტერვიუს ავიღებდი თქვენთან. მე ერთი ორი კითხვა მინდა კიდევ მოვასწრო და შემდეგ უნდა გადმოვიდე სტუდიაში. ეს სხვა შორის ეხლა საჩხერიდან გვერდით.
ბიჭები დედულეთიდან როგორც ვიცი და ეხლა როცა ივანიშვილზე საუბრობდით საჩხერეში არ ყვეთავთ ხოლმე ერთმანეთს საერთოდ თუ გაქვთ მასთან ურთიერთობა და იგივე ეხლა რასაც პირდაპირ ეთერში ამბობდით ამ თემებზე თუ გისაუბრიათ მასთან ბოლო პერიოდში მე ვიცნობ ბატონ ბიძინას არავითარი ურთიერთობა მასთან არ მაქვს ბოლოჯერ ნახე 2000 შემეშლება ხა რამდენიმე წლის წინ და არავითარი პირადი დაპირისპირება მასთან არ მაქვს და არ მაქვს არავითარი მისდამი პირადი ანტიპათია და გულწრფელად გეტყვით რომ ძალიან უთანაგრძნობ მას აი ამ უდიდესი უმადური საქმის თრევისას რასაც ჩვენი ქვეყნის მართველობა ქვია სრულიად მესმის მისი მაგრამ ვიცი რომ რასაც ვამბობ არის სიმართლე და ორი კითხვა კიდევ და დაგემშვიდობებით აუცილებლად უნდა კითხო წეღან ახსენეთ ჩემი შვილის ნათლიაო ყველა მიცის თქვენი ურთიერთობა ბავშვობიდან მოყოლებული მარგველაშვილთან მას შემდეგ რაც ღია და აკრიტიკებდით მას ივანიშვილთან ცნობილი დაპირისპირების შემდეგ ისევ მეგობრობთ საქართველოს ჯერ კიდევ მოქმედ პრეზიდენტთან თუ გაჩნდა ბზარი თქვენს ურთიერთობებში ჩემთვის მე გიორგი არასდროს საჯაროდ არ გამიკრიტიკებია ბიზნესთან დაპირისპირების გამო მე გიორგი გავაკრიტიკე ანტიდისკრიმინაციული კანონის რატიფიცირების გამო და განათლების სისტემაში მის მიერ დანიშნული თამუნა სანიკიძის მიერ სასკოლო საგან მე და საზოგადოების გამო ქართველები გამიგებთ იმედია და ჩვენი ოჯახური მეგობრული კულტურა არის უღრმესი კულტურა და ცენტრის ნებისმიერ მეგობართან დაპირისპირება არის უდიდესი ტკივილი იმედია ჩვენი თანამემამულეები გამიგებენ რომ მე გიორგი მიყვარს ისევე როგორც მიყვარდა როგორც ბავშვობის მეგობარი და მისი ეს ანტიქართული და ანტიეროვნული ქმედებები და გადაწყვეტილებები ჩემთვის პირადად არის უდიდესი ტკივილი საგანი იმედია გამიგებს და აღარ ჩამეკითხებ და თხოვს დამინდოთ მე ვუფრთხილდები ჩემს მეგობრობას კი ბატონო და კიდევ ერთ მეგობარზე უნდა კითხოთ ბატონო ლევან და დაგემშვიდობები და გადმოვინაცვლებ სტუდიაში ეს არის პატრიარქის მოსაყდრე მეუფე შიო ცნობილია რომ იგი ასევე როგორც გიორგი მარგველაშვილი ზუსტად იმ პერიოდიდან მოყოლებული იყო თქვენი უახლოესი მეგობარი და როდესაც სხვა შორის ის მოსაყდრე დაინიშნა ძალიან ბევრმა გაიხსენა მასთან თქვენი მეგობრობა და ხომ არ დგას მის უკან ლევან ვასაძე და ამ დღეებში მოვისმინეთ ასეთი არ ვიცი გექნება თუ არა სურვილი მე ამ თემაზე თქვენ არ მითქვამს რომ კითხვებს დაგისვამდით მარიხუანას თემაზე ვიყავით მოლაპარაკებული თუ არ გექნება სურვილი შეგიძლიათ არ გააკეთოთ კომენტარი მაგრამ ამ დღეებში ითქვა რომ აი როდესაც იყო საუბარი მეუფე გრიგოლი მყავდა სხვა შორის სტუდიაში და მან თქვა რომ პატრიარქს გადადგომა შესთავაზესო და მე სხვადასხვა მედია საშუალებებში მოვისმინე რომ დასახელდა თქვენი გვარიც. თუ გაქვთ სურვილი ამაზე გამცეთ პასუხი თუ არა და მეუფეზე რას გვეთყვით, განიხილავთ როგორც მომავალ პატრიარქს თქვენს ბავშვობის მეგობარს და დაგემშვიდობებით. ინგა მე როგორც მრევლს არავითარი უფლება არ მაქვს და არც სურვილი რომელიმე მღვდელმთავარზე რა გვარისაც არ უნდა იყოს ის ცუდის თქმისა და ამას არ გავაკეთებ სრულიად შეუძლებელია ახლა რომ მე სერიოზულად გავაკეთო კომენტარი იმაზე რომ ტელეარხ რუსთავი 2 იცავს პატრიარქს და თურმე მე მას ვთხოვ გადადგომას ეს რაღაც ჩვენი ერის და ჩვენი საზოგადოებრივი ცხოვრების პოსტმოდერნისტული სიურეალისტური დეგრადაციის უკიდურესი ხარისხი არის და ძალიან თქვით რომ ამიტომ გითხარი თუ არ გექნება თქო სურვილი არ ვისაუბრო მეუფე სიო არის ცენტრის უახლოესი ადამიანი და როდესაც მე გავიგე გიორგობას ეკლესიაში ვიყავით კიკეთში რომ მას ეს ჯვარი ერგო წილად ცრემლები წაომივიდა და ძალიან გავიცადე იმიტომ რომ მიმაჩნია რომ აი ეს გადაწყვეტილება მისი უწმინდესობისა არის უმძიმესი ჯვარი მეუფესათვის და უდიდესი რაღაცა სიმძიმე და პასუხისგებლობა და უფალს ხო რომ ღირსეულად ატარებინოს მას ეს ჯვარი
და მე ახლა ვიტყვი იმას, რასაც მე უფრო ციტყვის და ყველა ქართველი იტყვის, რომ ღმერთმა 100 წელი კიდევ გვიმყოფოს ჩვენი პატრიარქი, სწორედ პატრიარქის ხარისხში და კიდევ 100 წელი დღეიდან, რომ რამდენ ხანსაც ღმერთზე ნდომება, ის იყოს ჩვენი ქვეყნის პატრიარქი, იმიტომ რომ ამაზე დიდი ადამიანი არ არსებობს ჩვენს ქვეყანაში. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. თუ გექნებათ სურვილი, სამომავლოდ სიამოვნებით გიმასპინძლებდით სტუდიაში. წარმატებას გისურვებთ. მადლობა ბატონო ლევან, დაგემშვიდობებით. ბიზნესმენი ლევან ვასაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.